Ერეგებული დაპირისპირება რუს ოკუპანტებსა და აფხაზ ეგრეთ წოდებულ მებაჟეებს შორის გალის რაიონში სოფელ ნაბაკევის ტერიტორიაზე დილით მომხდარი დაპირისპირება მსხვერპლით დასრულდა. რაიონის დაბალი ზონის საბაჟოს უფროსი ოთარ გინდია ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული სამი ჭრილობით სოხუმის საავადმყოფოში გარდაიცვალა. რუსმა ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებულ სასაზღვრო ზოლზე მშვიდობიან მოსახლეობას სატრანსპორტო საშუალებები და ის პროდუქტები წართვეს, რომლის გადმოტანასაც გალის რაიონის მოსახლეობა ზუგდიდის ბაზარში აპირებდა. დაღაჭაღების შემდეგ ოკუპანტებმა საქართველოს მოქალაქეები დააკავეს და გალისა და ოჩემჩირის მიმართულებით წაიყვანეს. რუსის საოკუპაციო ჯარის წარმომადგენლები ადგილობრივ მოსახლეობას არ აძლევენ იმ საშუალებას, რათა იმოძრავონ როგორც ზუგდიდის მიმართულებით, ასევე გალის მიმართულებით. მათ არ თმევენ სამწუხაროდ სამეურნეო პროდუქტებს. დაკავებულია რამოდენიმე მანქანა და ჩვენთვის მათი ბედი გაურკვეველია.